გამარჯობა მეგობრებო, მოგესალმებით მხიარული ფუტკრის გვერდიდან. დღეს არ ვიმყოფებით საფუტკრეში. გვეყოლება ორი სტუმარი, იუთუბერები ჯენგო და პატო. ძალიან კარგი ადამიანების გვერდით გომით, შევიკრიბებით მოსავლი ახალგაზრდობის პარკში და შევერკინებით მათ კლავჭიჩში. ვინც მოახერხებს ჯენგოს და პატოს დამარცხებას, მხიარული ფუტკრისგან მიიღებს თავს. ეხლა მეგობრებო, მივდივართ კონსტანტინე ჯანაშიასთან, ქართველი ხარი, სტრონგმენ. Самаго картвели ძალიან კარგი პიროვნება ჩვენი ძმა მეგობრებო. Унда замовигот клавчитис магида. როგორ ახარ ძმაო? როგორ მიდის ვარჯიშის საქმეები? კარგად. გეგმის მიხედვით. რა გქონდა გეგმაში? Я стресс субухи. Мაინც შეჯიბრის სეზონი დამთავრებული ხა დასვენების სეზონია და ვთქვით რომ მეტნაკლებად ცოტა წონები გავაკეთე, ნაკლები წონები რა, ძიმე წონებს არ ვაწვევი. ისედაც ყერში მაგ ამოსული მთელი წლის მანძილზე ხელა წონების აწევა და ეს პერიოდი უფრო მეტად ვისვენებ რა. გადადით მეგობრებო, კოტის არხი გამოიწერეთ, ვიდეოს აღწერაში იქნება ლინკი. სპორტული ვლოგები არის და სპორტული კონტენტი არის. ხიარული ფუტკრის გვერდზე რუბრიკა მაქვს სტუმარი საფუტკრეში. და ერთ-ერთი სტუმარი იქნება აუცილებლად კონსტანტინე ჯანაშია. მაგ ვიდეოსაც მალე იხილავთ. 100 კილოიანი განტელი მეგობრებო. ახლა ნახავთ როგორი მჩატე არის. მოაკი, არა, ძალა მაქს. ძალა მაქს. გაგიმარჯოს ხერთ. ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაუხადო მოსავლი ახალგაზრდობის პარკის ადმინისტრაციას ბატონ გიზო თავაძეს და კულტურისა და ხელოვანთა გაერთიანების ხელმძღვანელს ბატონ ვაჟა ჯუღელს. არო ხიარული ფუტკარი. ჩემი ძმა. აბორა. როგორი მზარდს მომ? მომევიდა. საშიშარაც ამო. ან და მინე გაზე ხაიშე. ორწუთი ახა. შვები? ეშე, ნაკაჩაევი ხა? ო. მე არი რაღაც. არა, მე ჩემ ლოქს ვიღებ და თან და შე რო დადებ, მე დავდებ მე. ხო აზერზე ხარ და? აზერი არა. მე ვთქვი ჩემ ლოქში რომ ყველას ხელი უნდა გადავაწევინო რომ ბევრი თაფლი ვაჩუქოთ. ო, ჩემი ქონების გასანია ვიმეთ არიან მოსულები. აბა რა, ძმა. ორი მზარდ. ბენგ ბიძა. შენ თუ ხატია კისერში მოდი ანახი, ანახი. კინგი არის. პატარა ვიგინი. აბერ ხდება, ამარ ხდება. არაფერი, ძმაო, кай ხალხი შეკრებილი. აბარა. ჯანიანი ხალხი, შენ ჯანზე ხა? მოდი კონტერებს ნახე. თავი წამომიღება, წან დავლეო წინას. მაგი ხა როშეცოხდები მო გასულიერე. ორი კვირამ შეერი ვარ ბიჭი. რაღაცა საჩუქრებიოთ, ხო? აუ დასალევიო. ე, თავის ეგ ლაღადაჭი. თავისი ღვინო მოგიტანა ძმაო კაც. ხო? ე. საკამერო ხარჩები. თავისი ღვინო მოგიტანეს. რაი სახელია? უდარდელა. ჩარდი და ეღარა უდარდელა ხარტი ცხოვრება. მადლობა. მე ამას რეიზარი ხი ყველა. მე რას მიწას შენი. გამარჯობა. დარდელა. თავისი ღვინო. დარდელა, მადლობა დიდი. უსაფრთხოების მიზნით მეგობრებო, ჩემი ძმა მამუკა ნოცუბიძე, პროფესიონალი სპორტსმენი, ფიტნეს ინსტრუქტორი, იქნება დღევანდელი ჩვენი მსაჯი. თუ ვინმეს უნდა ყავდეს პერსონალური ტრეინერი, ვიდეოს აღწერაში იქნება ლინკი, დაუკავშირდი ძმაო, მაგარი კაცი ხო არის? ისედაც მაგარი არის. შემოგები. ავტო გერაძეა ჩვენი ბალავანი. აი არ მომტეხოთ და თანში არ არის პრობლემა, იოტა. დავაი და სტარტი. ალა, დეციზი. ორამ, აი ორამდე, კაც, გაჩე, დიდი, გაჩე. ორამდე, ჩემი ქელი არ მეყოფა, სამამო.
ვატარა დინ შანსი მიეც ორი თაბლი გაგმოდანილი კი აი გვეყოფა გვეყოფა და ხევარი საათი გვეყოფა თუ მასე გააგძილე მედი გო დათავრებელია ეს მონჯანზია აძმაო შეგარგოს ხერხაში ალო შილას აუ თაი თაეთა ლასტორებს გარაშიჯი მაგრამ პატარა პროფესიონალია არა ზო ჟარგონია მაგრამ მოდი მოდი შეეჯიბრები მოდი მოდი მაჯა მოუტეხე მაჯა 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 მოუტეხე მაჯა მოუტეხე ვეზარე ბიჭებო რედი გო ჯიგარი ხარ ბიჭი ჯენგო ბიჭი ჯენგო ბიჭი ამ და შემარცხინო ამ თანდი ამ თანდი არა პროფესიონალია ეს არა არა შენია. ფეხები რვაწია? შენია. ფეხები რვაწია. ჯენგო. ავტო. ბენდი ჯენგო. შენგე ხუთული. ავტო. შენგე ხუთული. მიტი ჯენგო. არა, არა, სიო, სიო, სიო. არა, მაგრა გაქაჩი, ძმო. მაგრა გაქაჩი, ძმო. ავთის გადაეცემა. შეგარგო. მალა, დაასვენ, კაცი მოკტა. მოდი პატო. პატო, მიდი. არა, არა. მიდი, მიდი. არა, მიდი, ბიჭო. ზაზეა, ბიჭო, შეხეთ. ო, რა ნაუარჯიშებია, შეხეთ. მაგარ ჯანზი. ცალა, ცალა, ცალა. მოსმურა და მოუხდე რა. შეჭა, ბიჭო. შეჭა, ბიჭო. ეგი არა, მაგრამ შენ კი ვიცი, აგი რა შეჭე, მოგომორცვა. არც პრაქტიკალია რა. სორი მასია, მერე ჩეფული. არა, უძელი არ გიჟო. რედი გო. პატო. მიდი. უას. ეგი არ იყო ახლა, აი. არა. ორამდე. და უა, მოდი. რა სვარჯიშო, გამნაი. მიდი, მიდი. მოუჩი, მიდი. რედი გო. აა, რა სვარჯიშო. ო, რა შერკინება, შეხედე რა შერკინება. ო, რა ბალახალი. ვერ გადა. ისე შემოგარდა. დეი, დეი, თაფლი ვის მივცე მოგებუს წაგებულს. და შენაც გაგიცანია იმის მე თაფლი არ მიგიდი. მოდი შეში გაწყმა, აი თაფლი უნდა მოწე. მოდი საფლი. არა, ხო, ბაშლილი. ბოლომდე. ვერ გადაგიწევ. მედი. გო. მალადე, სპატოს. კოჩასო, გამდეგეცემა თაფლი. მე გადაგიწევ, წეღარ ყველასთან იმას ხნა რა გვია ბიჭო, რა ჯანზია, იმენა იტყუება რა. არა, მაგნა. ვის უნდა? დარჩა კიდე რამდენიმე ცალი. მაგარია, ხო? აი, ხო მაღაზიებში რომ იყავს, გადასახადე. ამის მერე. და მე რომ მათ სვაიფერისაა, ბრა. ამის მერე ამას ხეს ვერავინ გადაუწევს. დღევანდელი ვიდეოს სპონსორი არის კომპანია ტაქსი, რომელიც დაარსდა 2016 წელს. ქმნიან მობილურის აპლიკაციებს, ვებგვერდებს, აქვს პროგრამული უზრუნველყოფა. აქ შეგიძლიათ შეიძინოთ ქსელური და კომპიუტერული ტექნიკა, რაც თავარია მეგობრებო. ყველა გასახულ ამოცანას ძალიან ხარისხიანად ართმევენ თავს. აქვს მაღალი დონის სერვისი. ასე რომ, თუ გაქვთ სტრატეგების ობიექტი, დისტრიბუცია, ან აპირებთ რომ გააკეთოთ, მობძანდით, კომპანია ტაქსი მდებარეობს ქალაქ ქუთაისში. მისამართი ჭავჭავაძის 41. თაზო, მიდი თაზო. ვсё, სასტავ. ლეგენდარული შეხვედრა. დაგაგრევ ბიჭო. ვეზადეთ. Ready? Go. მიდი პატა მე შენი მჯერა. მიდი შენზე მეტი ძალა თუ არ კონდეს მე ვიყო იმენა. ე დაადებია. თაზო მალაგს. ყოჩა თაზო. ჯიგარი. მიდი გიორგი. გავამზადე თაფ. გავამზადე თაფ. რედი. გო. ა პირველი ადამიანი რომელმაც შენ გამოგეცემაც მო ორი თაფლი. აი, ერთჯერადი იყო. ერთჯერადი იყო. ერთჯერადი იყო. ვის პირველი წააგებდა? ერთჯერადი იყო. რედი გო. ვერ კიდებ ხელს, არ მაქვს მოკიდებული. არ მინდა. აბა ჯონჯონ. გამოგეცემაც მო თაფლი. გემრიელად მიირთვი. რომ რო ვატყობ რომ ატყულებენ სიო. ჯენგო. აა, აი, ერთმანეთს. აა, მაგრამ აღარ ვეძებ. აფი, გაზოდე. ისე მოკიდა. აი, ჩვენ ვიყოფა 1:30-ს. მაჯა დამიკარგე.
Ready go. Ala, ochar zmao. იმრილად მიგეთ. ჩადოსული კახანე. არ თავდება. სკერი არა. ისუნა. გაფრადილი. რა მოდასი უარჯანი. ო, მარცხენა არ ვიცი ძმაო. ცადე. აი ეს უკვე იმასია, მოიცა. ელემ დეირტყავ გვერდი თაფლი და ახლა მეორე სუნდა. ზადე ფიტრო. ოდა ახლადე. მიდი პატო არ შემარცხვით. არო მარცხენა უნდა მე ვარ. მაგი ფეხბურთელი იყო ადრე. ელე. მოდი ძმაო. ლუკა მიდი გადაუწი. Ready go. იჩიო მიდი მიდი. ეა დაატრაკე. ეგა რა. მოგეცემათაფლი მიდი. შაურმა. სრალარიანია. სრალარიანია. არის თაფლი. კი რა, არის. ჯერ არის მეყოფა კაც. Ready go. ალა დეც ნუგო. კი ხარ ჯანზე, გემრიელად მიერცვავ. მოდი ჩემოს. მოდი რატო არ იმაშო. მე ძალიან სუსტი ყველაზე პარ ისუსტი ვარ აქ. Ready go. ამგისულეთ იმას. არის. კი კი, არის, არის, არის. მოდი ძმაო. ახა მე. და მიდი, მოგიზავართ. აბა რატო ვართ? არის. კი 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 Ready go ცოტა მეინდუ მეინდუ მედი შენი შენ მოდი აქეთ მოდი შემხედე შემხედე ხელი კარგი სახეს ხელი არ გაარტაო ხელი ძალი მიდი მადადე კაიბი დაბლი ვა გასაკვირა რაღაცა დაბლი ვა აბი ჩარტ აა რაღაცა რაღაცა ეგია ეს ტიტანები შებძოლე აა ისტორიები არა წაიღო ისე აძმო ხო შემენაშულა აი გაცხ ორი აღარ შემენა Ready go ჯიგარი ხა ჯიგარი ხა აი გაც ვახშენ გაგიმარჯოს ღერთი ხელი აგერო და აქიდან მე თუ არ მეგეხმარე ჯეულა ხათა საფზი ატო დამეხმარე აქიდან ატო მოდი აქედან Ready go მოდი მოდი ხამი მოტე ხა ხელი მოტე ხა ხელი ჯიგარი წავ დავა ჯიგარი ხა შეცმადლობ Аман, маграт. Ready go. Таса. Вообще სხვა команда. Вообще სხვა команда უნდა მომიყვანა, короче. Вижу. Утра на вардише მოგეყვანა, მაუსის მეტი, გალაფერი არ მიგნია ცხოვრება. Амитом ჭირდება დიდი. Ама, ама, забер ვიცი. Ахла март, мартла მე ვინდოვე ბაღას. Види, მურია. ბექა. ბექა აქედან, სადახა? ე მურიკოსა გადამიღეთ ჩემი დედას ფსოლს სადა ჩემი რა ფრენდო ამერა სადა ეგე ასო ხო გადამიღეთ მურიკოსა ესე ეგე ასე ნაშო წო ა ფეხი ასე ნაშო წო მე მარცხლა არ მივაგო ა ასე ა ასე ო რა პრობლემა ეს თან შეკა შეიძლება მურიკო აუ მურიკო მურიკო ხელი გადაგიწიო შეკა გადაიწი შეკა შეიძლება ამას თავის წესები ქონია ზო შეკა შეიძლება Ready go არა მიდი მორიკო თაფშვა არა არა ჯობნის არა ჯობნის მო ჯობნის ნუ მეიდა ხა პინჩი მურო არა ეგ ისმაჯობეს მე გეტყვი შენ რაში უნდა შეგვეჯი თაფლის კეთებაში ფეს კეთებაში არც იმას არ მაკეთებ ეგენაკეთე აი შენ გადაიიღე გადაიიღე ბიჭო მოდი ცოტა ახლოს მე ხა ბიჭო შე მართლა გადამიწიე გორგო შუბლი მოწიე შუბლი შეიძლება ბიჭო მოიზადე ბიჭო უკაშე პატრონ მოიზადე დამამანდ რაჟას მოიზადე არა შეჭამ ოდი Ready go არა ძმო არა მან ყოველ შემთხვევაში ჩემზე მაგრამ მომიყვანია Ready go მოწმოჯოზიო ბიჭო კოჩა ძმო მალად ადლობა
მოკლედ დაგარჩა რა. არა, დამთავრდა თაფი. ცოტა და. მოკლედ მეგობრებო, ძალიან დიდი მადლობა სულ ყველას რომ მიიღეთ მონაწილეობა. მადლობა ძმო, ჯენგო. ნაცვალებს, პატოს მადლობა. კაროჩე, მაგარი, მაგარი კაცი ხარ, ძალიან მაგარი რამეა ეს. და რავი რა, ხშირად უნდა გააკეთო. მოდი, გავაკეთე. თავარია ფუტკრემა მეიდანს. ჩემი უბნელები არიან მეგობრებო, ინოშვილის უბანი, ჩემი ძმაკაცები, ჩემი ძმები. დიდი მადლობა, მინდა გადავხადო ყველას. მადლობა. თავიდან დაიწყე, თავიდან. რაღაც. აი, ნახევარ ვიდეო დასაჭრელია. თავიდან დაიწყე, ბიჭო. ბიჭო, არდებს ესეთ რაღაცა. დუბლი 2. ე, არდებს აი რაღაცა. დუბლი 2. დავაი. მადლობა, მინდა გადავხადო დუბლი 5. კაროჩი ხალხო მადლობა დიდი. და სამს აღარ ვაპირებ და იმენა ელოდებია და რაღაცა. უღმესი მადლობა ყველას. მურიტო ორი ლაპარაკი. აი, იმენა დაკნაჭა მე ახლა დიდი ამბა. დაკნაჭა ჯენგო. ამ ადამიანს რო ვიცი, ჩემ ამაყურებელმა იცი, ძალიან ხშირი სტუმრობა გვაქვს ერთმანეთთან და რავი. მურიკო რო ადამიანია, გვერდში რო დგომა იცი, ეგეთი ადამიანები იშვიათობა არ და კაი საქმეს აკეთებს. ძალიან მაგარ საქმეს აკეთებს და მე მიხარია რომ ვიცნობ ამ ადამიანს. ჯიგარია იმენა. აი, იმენა ეს არის, აგულია და ჩემი ძმა. დაუდეკით გვერდში აუცილებლად რა. კაი საქმეს აკეთებს. შენ როგორ დამახასიათებს? უღრმესი მადლობა მურიკოს ესეთი კარგი რაღაცისთვის, ანუ რომ მოიფიქრა და ყველა იმ ადამიანს, ვინც გვერდი დაუდგა, ყველას იმ ადამიანს მადლობა უღრმესი და სპორტული ჯანსაღი ცხოვრება კარგი არის და თაფლი ზოგადად ისეთი რამ არის, ჯანმრთელობისთვის მისაღები არის დილით ერთი კოზი. ჩაოლებრად უზმოზე მიიღეთ გასაგებს. ეხლა ვიმყოფებით მეგობრებო ჰოეგარდენში. ჰოეგარდენი უმასპინძლებს ჩვენ სტუმრებს. შეგიძლიათ მობძანდეთ, სასიამოვნო გარემო არის, დააგემოვნოთ ქართული სამზარეულო, გაატაროთ მშვენიერი დრო. ჯენგოს და პატოს გარდაეცემა საჩუქარი კრეადორასკან. მე უნდა გავხსნა. ვისგან? კრეადორასკან. მინ არის კრეადორა? ვიდეოს აღწერაში თმა ლინკი. ოღონდ განსხვავებული ფერია და აა ბათუნა ფიგრი მწვანემ რა, ბანკანა. მინდა მწვანე? კი, შენ სახელზე მწვანე, მომე. მადლობა მინდა. მომე შენ სახელზე მწვანე. მადლობა მინდა ორ ჯიგარ კაც გადაუხადო, ძალიან დიდი მადლობა. ხო ვიცახოთ, რომ დაკლავენ ერთმანეთს ფერების გულიზად. ყველას მადლობა ვინც ნახა ეს ვიდეო. მომისმინე პულის არა. მაი მოგწე ბანანისფერია, ბანანისფერია. ამ ორ ჯიგარკაც ძალიან დიდი მადლობა. ყველას მადლობა ვინც უყურა ეს ვიდეო და იქ ვინც იყო პარკში. დაალაიქეთ ვიდეო, დიდი მადლობა ყველას. დავაყრეთ ერთმანეთს. ასეთი ვლოგი კიდე იქნება. დიდი სიურპრიზი იქნება.